ამან ყური უნდა ჯამოს, მე კიდე უნდა ვიტანჯო იმ ღამეს. აბა გიგა, როგორი უნდა იყოს ქალი, რომელსაც მოიყვან შენ ცოლად, მეოთხე ცოლად? პირველ რიგში არ უნდა იყოს პარკეტი. პარკეტი ხო იცით რა არის რა? ანუ ქალს, რომელსაც ობეხე დაეცემა და არაფერი არ აქვს. დააკონკრეტე. ქალს, რომელსაც არაფერი არ აქვს, ეს არის 80 პარკეტი. კილოზე ნაკლები არ უნდა იყოს. მე არა, არ ჩემი, არ ჩემი, მოდი 75-ზე შევთანხმდეთ რა. მერე, სანამ ბორჯომის ხეობას და ბუნებას და შევიყვარებთ მის შინაგან, ასე ვთქვათ, მანამდე ხო უნდა მიხვიდე. მანამდე რომ უნდა მიხვიდე, ესე იგი ვიზუალურად უნდა იყოს კაი. იუმორი უნდა მქონდეს. ღიმილი თუ არ იცის, გავაგზავნი მაკდონალდში, სადაც წერია Smile it's free. ღიმილი ისწავლოს და მერე დაბრუნდეს, მაგრამ თუ ჩემ ასაკშია და ღიმილი არ იცის, მაგას უკვე აღარაფერი არ. კარგი. მერე გადავედით მესამეზე. ბოდიში, მაგრამ პატარა გემრიელობები, ეხლა ჩვენ რო სუფრაზე გვიყვარს. ხელით უნდა შეეძლოს რა. პატარა ელემენტარული, ყველას ხო აქვს ეხლა სიტყვაზე ბევრი რამე არ იცის, მაგრამ ერთი რაღაცა რო იცის, ანუ ორი. აი მაგალითად ნონა სიტყვაზე ნამცხვარი გამოსდის, კაი, მაროს შილა გამოსდის, კაი, შენ რაღაცა ხო აი ბრინჯი და მე არაფერი. არა, ბრინჯი და ქათამი ხო იცი? ანუ ორი კერძის გაკეთება მაინც უნდა იცოდეს საფირმო. რაღაცა ის რომელიც თავისი ერთი მშრალი, ერთი წვნიანი. თავისი ესე იგი ფლეივორ, ანუ ხო, მისი ხო, გასაგებია. მერე. ანუ დანარჩენი ხასიათი. ვაიმე ხასიათი როგორ ქება ეს? აი ეგ არის პრობლემა რა. აბა თქვი. აი წარბები ოდნავ აი ესე შეჭმუხნული, ოდნავ შეჭმუხნული წარბები და დაღლილი სახით აი რომ მოდის შენ შეშინაურდით ერთად ახარ და საღამოა იღება კარები და შემოდის დაღლილი სახით რა სამსახურიდან. ესეც სახვით შემოდის რა და აუ მეც როგორ დავიღალე არ შემიძლია. ბატონო, მერე ჩემთან რატომ მოდიხარ? დედა შენთან წადის, ჩემი დედას გებიძებ და იმას ეწუწუნე. მე რა დავაშავე ხო? ჩემთვით ვცხოვრობ, ჩემი ჭამ, ჩემი ვწვავ, ჩემით ვიცინი. მაცალე გაფუტული ცხოვრება. მოდიხარ ჩემთან? გიხარია სიტყვაზე რა, მაიქო. ღიმილით მოდი რა. არა ხარ ხასიათზე? არ მოხვიდე რა. წადი დედაშენთან. არც დღეს, არც ძე. წადი დედაშენთან რა. ბატონო, სიმართლე თუ არ სიმართლეს გაუმართლე. არ იყო როგორც იუმორისტული გამოიგონებენ. ბიჭო, არ მინდა ძმო, მას სიმართლე ტყუილში მინდა ვიცხოვრო. დავიღალე ძმო მაქსიმალ. ასე არ მოიქცე, ისი არ აქ რა. იმას გაუსწორე, ამას გაუცინე, დავიღალე ძმო. ტყუილში მინდა ვიცხოვრო. ანუ როჟებით არ უნდა დადიოდეს, ხო? გასაგებია. შემდეგი. შემდეგი არის მდომიარე მეგობრული მდგომარეობიდან. ძმაკაცი ხო უნდა იყოს, ბაზარი არ არის. შენ ჭირი, ლხინი, შემოგხედავს, რომ იცი რომ ვერა ხარ კარგად ხასიათზე. უნდა ესმოდეს, ხო? შეხედულობით რა, გარშო კიდე კრიშკის ვარიანტი. რომ თუ არ ესმის, ბრმა ვერც ვერასდროს ვერ დაინახავს. რაც არ უნდა იმას საკნა, ფერები უფათო. ესე იგი გავაგრძელეთ, მეგობრული. და გადავედით ბოლო ფინიშში. ა ბოლოში გავედით უკვე? გავედით ფინიშში, უკვე ჰორიზონტალური. აი რა გითხრათ რა, ჰორიზონტალურზე უკვე ყველამ ყველაფერი კარგად იცის რა, როგორც არა. ეს ჰორიზონტალური რა დავაკონკრეტოთ. ახლა კულტურულად ეს არ იყოს როგორ ახარო და გინება შეიძლებაო და არა, მაშინ ყველაფერი კარგად არის. ეგეც უნდა იყოს მუქიანზე. აჰა. მორჩა თავი და ბოლო ეგ არის რა. გასაგებია. აბა, ეხა წავედი პაპიროზი მოვწიო. იზი გამრებ წიჩკა ცოტას დაიკლებს მეგობრებო და კაი წესი ოდნავ რომ გაგება. ბევრი კი არა. მშვენიერ ფორმაში ხარ ჩემო გიგა. ესე იგი ოთხი ცოლი ყავდა, ორივეს ოთხი ცოლი ყავდა. სამი? უი, მე ესა დაგმართნია.